მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდელ ჩვენ ვიდეო იქნება დოტაში ყველაზე დედური გმირის ბრუდმაზერის შესახებ. სანათხრობას დავიწყებ და გთხოვთ კომენტარებში დამწეროთ დოტას რომელი პერსონაჟის ისტორიის მოსმენას ისურვებდით მომდევნო ვიდეოებში. ასევე არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ზარის ღილაკის ჩართვა. ახლა კი დავიწყოთ. უძველესი დროიდან სამყაროში ართროპოდების რაზმი ბინადრობდა. მათ შორის არიან სხვადასხვა ზომის ინდივიდები, ძალიან პატარიდან დაწყებული უზარმაზარამდე. მაგრამ ისინიც კი არ წარმოადგენენ ძლიერ საფრთხეს ყველა ობობის დედასთან, ბრუდმაზერთან შედარებით. დიდი ხნის წინ დაიბადა ობობა, რომლის ზომაც ძლიერ განსხვავდებოდა სხვებისაგან. ის ბევრად აღემატებოდა სხვებს და ბევრად უფრო სწრაფადაც ვითარდებოდა. გარდა ამისა, ის იყო ქალი. რაც იმის მომასწავებელი იყო, რომ მას შეეძლო შთამომავლობის გაჩენა. ობობებს ნამდვილად არ უყვართ, როდესაც მათ აწუხებენ. ამიტომ შავი არაჩნია ღრმად შევიდა პიროტეს ცის ღრმულში და იქ დარჩა საცხოვრებლად. გავიდა წლები, ათასწლეულები. ამ დროის განმავლობაში არაჩნიამ შეეძლო მილიონობით ობობის გაჩენა, რომლებიც მას ერთგულად ემსახურებოდნენ. ისინი ზედაპირზე გადიოდნენ მტაცებლებად, რითაც კვებავდნენ არა მხოლოდ დედას, არამედ დანარჩენ შთამომავლებსაც. ზოგჯერ არაჩნია თავად დადიოდა სანადიროდ. დაიჭერდა მსხვერპლს წებოვანი და ფოლადის მსგავსად ძლიერი ქსელის დახმარებით. ამით ისარგებლა ბოროტმა და ხარბმა ადამიანმა სახელად ფთოლოპტალისი. მის სიმდიდრე საზღვარი არ ჰქონდა და დარბევისა და ძარცვისაგან როგორმე თავის დასაცავად, შავი არჩანიას მახლობლად ზიკურატის აგება ბრძანა და მთელი ოქრო და ძვირფასეულობა იქ მოათავსა. იდეა მარტივი იყო. ყველას, ვინც გადაწყვეტდა მის სამკაულებისა და ძვირფასეულობის მოპარვას, ჯერ უნდა გაეარა უზარმაზარი ობობისა და მისი ნაშიერების ბუნაგი. ეს მძარცველების უმეტესობას მართლაც აშინებდა, მაგრამ ყოველთვის იყვნენ თავზე ხელაღებულნიც, რომლებსაც არ ეშინოდათ და ცდილობდნენ ზიკურატში შეღწევას. ეს თავზე ხელაღებული მძარცველები რაღაც პონტში არჩანიას აწყობდა, რადგან ლანგრით ხელში მორთმეულის საუზმე იყვნენ, მაგრამ ამავდროულად საფრთხეც მისი დაუცველი უსუსური ჩვილებისათვის. დიდი ხნის განმავლობაში ასეც გრძელდებოდა, სანამ ერთმა ბანდის ლიდერმა არ გადაწყვიტა დაესრულებინა ეს ყოველივე და საბოლოოდ მოეკლა უზარმაზარი ობობა. მან შეკრიბა მოხალისეები, რომლებიც მზად იყვნენ შეეწირათ სიცოცხლე ოქროსა და ძვირფასეულობის მსუყე წილის მისაღებად. გეგმის შემუშავების შემდეგ ისინი შევიდნენ არჩანიას ბუნაგში, რათა ერთხელ და სამუდამოდ მოეღოთ მისთვის ბოლო. ბუნაგში შესვლისას ყაჩაღებს გზად პატარა ობობა შეეჩეხათ, რომელიც მაშინვე მოკლეს. ბუნაგში გამეფებული სიჩუმე საშინელმა სასიკვდილო ძახილმა დაარღვია. ექო ისმოდა ღრმულის ყველა კუთხესა და კუნჯულში. მალე მილიონობით ობობამ დაიწყო შეკრება ყველა მხრიდან. იმდენად ბევრნი იყვნენ, რომ მიწის ნაფლეთიც კი აღარსად ჩანდა. ირგვლივ ყველაფერი ობობებით გაივსო. წვრილმანი ქურდები, მძარცველები და მკვლელები ალყაში იყვნენ. გამოქვაბულის შორეული კუთხიდან ისმოდა დედის ნაბიჯების ხმა. როგორც კი დანაშაულის ადგილას მიაღწია და დაინახა რა დაუშავეს მის შვილს, საშნელ ბრას მიეცა. მთის ძირშიც კი ისმოდა იმ ხალხის ტირილი, ყვირილი და ხროტინი, ვინც გაბედა ობობის სახლის იდილიის დარღვევა. სიკვდილი ხანგრძლივი და მტკივნეული იყო. ამის შემდეგ ობობების დედამ გადაწყვიტა, რომ ეს სამყარო უნდა განწმენდილიყო ბოროტი ადამიანებისაგან, რომლებმაც დაარღვიეს მისი სიმშვიდე და მოკლეს მისი შვილი. იგი წავიდა თავისი ქსელის გასახლართან მთელს მსოფლიოში, საბოლოოდ კი დიდებულ ომშიც ჩაება. არჩანიას შხამი დამბლა სცემს მტერს, რის გამოც მისი მოკვლა მარტივდება. მისი კარაპასი ქიტინისაა და ზოგჯერ ის ყველაზე პატარა შვილებს ზურგით ატარებს. ბრუდმაზერს და მის ობობებს ოდესღაც თაყვანს სცემდნენ პიროთეოს მთის ძირში მყოფი კულტი, რომლებიც თვლიდნენ, რომ ობობების დაუოკებელი შიმშილი ღვთაებრივი იყო. კულტმა მისთვის ლითონის ჯავშანიც კი გამოჭედა პიროთეოს კალდერის ქვეშ არსებული ცეცხლიდან. ფანატიკოსებმა მიართვეს ბრუდმაზერს ახალი ჯავშანი და უბოძეს მას მისსავე ქსელში ნებით ჩახტომამდე, ღვთაებრივი შთანთქმის მოლოდინში. ობობების კულტი მას შემდეგ გაქრა და დარჩა მხოლოდ ბრუდმაზერის ქსელში ქაოსურად მიმოფანტული ჯავშნის ნაწილები.
ერთხელ შავი არაჩნის ნაკში უსახელო მჭედელი შებოდიალდა. ის ბრუდმაზე ერსევედრებოდა დაეტოვებინა ცოცხალი და სანაცვლოდ ის მას დიდებულ ჯავშან ტექნიკას შეუქმნიდა. შავი არაჩნია დასთანხმდა. ჭედელი საქმეს შეუდგა. ზომები აუღოობობების დედას, გააკეთა ალიბები, ხოლო ჯავშნისთვის კი გამოიყენა გამოქვაბულში ქაოსურად მიმობნეული ჯავშან ტექნიკა. დიდი ხნის წინ დახოცილი და ობობების მსხვერპლად ქცეული რაინდებისა. დაასრულა რა მუშაობა, აკანკალებული ხელებით ჩავარაჩნიას თავზე ლითონის თავსაბურავი დაადო და თქვა: დედოფლისთვის მორგებული გვირგვინი. კმაყოფილმა შავმა არაჩნიამ შეასრულა თავისი პირობა და გაათავისუფლა მჭედელი საკუთარი მარყუჟებისაგან. მას ის მართლაც არ მოუკლავს, მხოლოდ უყურა, როგორ ჭამდნენ ცოცხლად საკუთარი შვილები. დიდებულ არენაზე ერთადერთი ნაცნობი შავი არაჩნიასი სუნ ვუკუნგი, იგივე მანკი კინგია, რომელთანაც ოდესღაც მეგობრობდა, ახლა კი მის მიმართ მტრულადაა განწყობილი. თუ ამ ვიდეოს უყურებ, მოიწონე, გამოიწერე არხი და გააქტიურე ზარისღილაკი.